Rostovs Polonetis Kalak Lodzis delegacija stumrobda. Delegacijis tsevrebs Rostovs Akrebolosa da meris tsarmomadgelema umasbindzles. Shekhodrazde mkharema or kalak shoris partneruli urtiertobebis kidev upro gaghnoebasa da samomavlo gegmebze isaubres. Polonurma mkharem Rostovs mtavrobis tsarmomadgelems Polonetchi tvitmartobobis da decentralizatsiis kutkhit gatarebuli reformis shesakheb miatsoda informatsia. Garda amisa saubari shekho kalak Lodzshi ganxortsielebul infrastrukturul proektebs da turistuli kutkhit khveqnis popularizatsias. Momavli tanemshomlobis ფარგლებში საქართველოს საიმიჯო კლიპის გადაღებაც იგეგმება, რომელიც პოლონეთში საქართველოს ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციას ითვალისწინებს. პოლონეთის დელეგაციის ვიზიტი რუსთავსა და ლოძის დამეგობრობის 20 წლის თავს მიეძღვნა. ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში 6 დღის განმავლობაში გაგრძელდება და დელეგაციის სრული შემადგენლობა ამ დროის მანძილზე სასტუმრო რუსთავის შენობაში დაბინავდება. Დღეს მათ პრეზენტაციის სახით წარმოადგენს ინფორმაცია ლოჩში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების და სხვადასხვა პროექტების შესახებ. ამ ვიზიტის ფარგლებში ასევე იგეგმება ლოძის დელეგაციიდან ბიზნესმენებისთან შეხვედრა და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ნაყოფიერი იქნება ჩვენი ქალაქისთვის. თვითმმართველობის განვითარებაში აქტიური როლი აქვთ მიღებული პოლონელებს, მათ ექსპერტებს. Და ჩვენ ეს ახალი თვითმმართველობა მათთან შეთანხმებით, მათთან რეკომენდაციის საფუძვლებით მივიღეთ და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ურთიერთობას. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს თვითმმართველობის რეფორმას ახორციელებს და დეცენტრალიზაციის გზასადგას, ეს ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენმა ქვეყანამ ამას უკვე მიაღწია და შედეგებიც კარგი იყო. ვფიქრობთ, რომ ორ ქალაქ შორის ურთიერთობები მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება.